Сапрезиденту арчанებში გამარჯვებული Саломе Зурабишвили ადასტურებს, რომ ინაუგურაცია თელავში გაიმართება. Ამის შესახებ მან ჟურნალისტებს უთხრა. Როგორც უკვე გაიგეთ, სხვებისგან თელავში ტარდება, მე მინდოდა, რომ მე ვყოფილიყავი ის, ვინც გეტყოდათ ამის შესახებ. Მოვიწვევთ ყველას, ვისთანაც გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობები და შემდეგ მათი გადასაწყვეტია, ვინ შეძლებს ჩამოსვლას, განაცხადა Зурабишвилმა. Арчаული პრეზიდენტი ამბობს, რომ მიწვეულთა შორის იქნება გიორგი მარგველაშვილიც.